საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ 2008 წლის აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა 2008 წლის 12 აგვისტოს ხელი მოეწერა შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. რუსეთის ფედერაცია კვლავაც არასრულებს ამ შეთანხმებით აღებულ ვალდებულებას შეერეღებული ძალების ომამდელ პოზიციებზე დაბრუნების შესახებ. 2008 წლის ომიდან 4 წლისთავზე ჩვენი მიზანი არის არა საქართველოს ტერიტორიაზე ახალი გაყინული კონფლიქტის შექმნა, არამედ ამ კონფლიქტის მშვიდობიანად დადაჭრა. სამართლიანობა უნდა აღდგეს. ჩვენი ქვეყნის საზღვრებში მცხოვრებ ყოველ ადამიანს უნდა შესწევდეს უნარი ღირსეულა და შიშის გარეშე განავითაროს საკუთარი პოტენციალი. ისარგებლოს ქვეყნის წინსვლით ომიდან 4 წლისთავზე საქართველოს მიზნად რჩება თავისი განსაკუთრებული წვლილის შეტანა საერთაშორისო უსაფრთხოების დამტკიცებაში როგორც რეგიონში, ისე მთლიანად მსოფლიოში ნათქვამია განცხადებაში.